არც კი ვიცი რა საიდან დავიწყო თქვენთან საუბარი, იმიტომ რომ მართლა გულდა წვეტილი ვადევნებდი თვალს დღევანდელ ბიუროს ხდომას, მაშინ როდესაც უკრაინაში იგერიებენ ებრძვიან რუს ოკუპანტებს, აქ ოპოზიცია და ხელისუფლება ისევ რაღაცა თავის წვენში იხარშება, ურთიერთ დაპირისპირებით არიან დაკავებული. თუმცა თქვენც არ ქონდათ ასე ვთქვათ მსუბუქი შეფასებები ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით ხელისუფლების მიმართ, თქვენ თქვით რომ ახლა რა სამარცხვინო პოზიციით მოძრაობსო ხელისუფლებაო, მორალში ხართ გადანგრეულიო, ხართ წაგებული რუსეთის მხარეს, ანუ პირდაპირ ადანაშაულებთ ხელისუფლებას რომ რუსეთის მხარეს დგას და ეს მორალში გადანგრეული კიდევ რას ნიშნავს, აბა მითხარით. მოგესალმებით. მე მაშინ მე მოვყვები დღევანდელ ჩემს ვერსიას ბიუროს ხტომის ისტორიაზე. ბატონო. ბიუროს ხტომაზე, სანამ შევიდოდი ჩვენ ისეთ ცხარე საუბრები ქონდა ოპოზიციას და ზოგადად მე განსხვავებით ხოვდი ოპოზიციას, რომ არ გადაიყვანათ ეს ამბავი ქოცნაცურ დაპირისპირებაში და ეს რაღაცნაირად ყოფილიყო პრიორიტეტი უკრაინა და ყოფილიყო პრიორიტეტი, რომ უკრაინასთან ერთად, სადაც უკრაინას მიიღებენ, ახლა იქ ჩვენც ვიყოთ. ეს ყოფილიყო პრიორიტეტი. დახოვით ამ ეს თქმას ვაპირებდი და ნუ ყოველ შემთხვევაში ვცდილობდი რომ რაღაცნაირად ყოფილი ანუ გამეკრიტიკებინა შეიძლება მკაცრად, მაგრამ კონსტრუქციულად რომ არავის იქ თავი არ ეკნო შეურაცხყოფილად. ანუ რომ ნახოთ ჩემი გამოსვლა, ვამბობ რომ მე ვიცი რომ ყველა ერთაზე ვერ იქნება და ყველა ვერ დაეთანხმება იმას რაც ბატონმა ღარიბაშვილმა თქვა, მაგრამ ეს პოზიცია ჩანს გარედან გამოიყურება ისე რომ ჩვენ თითქოს არ გულშემატკივრობთ უკრაინას, ანუ მეორე მხარეს გულშემატკივრობთ. ამასთან დაკავშირებით, ანუ რა სტრატეგიასაც ზოგადად ქართული ოცნება ახორციელებს ხოლმე ნაცმოძრაობასთან, რომ ან ჩხუბში გადაიყვანოს ყველაფერი, ან არალაპარაკოს და შესაბამისად ნაცებსაც მეტი არაფერი არ უნდა ჩხუბზე გადადიან, იგივე ტაქტიკის გამოყენება უნდა და ჩემთან. რაც, ნუ, ჩემი აზრით, არ ჩვენს ურთიერთობას არ შეესაბამება, მე მასზე არ დავდივარ პარლამენტში, როგორც ნაცები დადიან და მოდი დავაკონკრეტებ, ანუ თქვენს შეფასებებს, თქვენს ასე ვთქვათ, განცხადებას წესით ფიქრობთ, არ უნდა გამოიწვია ისეთი რეაქცია, რომ მაგალითად ირაკლი ქადაგიშვილმა მოგმართათ, რომ ხართ პროვოკატორი, დეზერტირების პარტია, მორალს თქვენ როგორ მიკითხავთ? ეს მაგაზე ვუპასუხე მე, ანუ ჩემი პასუხი, ანუ მე მაგის ვცდილობ რომ აგიხსნათ, რომ ანუ ზოგადად არ ყოფილა, საჩხუბრად იქ არ ყოფილა, არ განწყობილი. ფიზიკურად ჩამიშალეს, რაც უნდა მეთქვა. და ჩემი აზრით, ჩემ სამომჩელოს მიაყენა შეურაცხყოფა ბატონმა სოზარსუბარმა, სხვათა შორის ასევე. რომელმაც თქვა, რომ თავიდან ბოლომდე არაკაცი და არაკაცების პარტია ხართ, იუნკერების საფლავი შეგვიძლია. ანუ აქცენტს რაზე აკეთებს, ხო ხვდებით ახლა? 55000 კაცმა მოგცა ხმა. ბატონმა სოზარსუბარმა ამ 55000 კაცს ეძახა დეზერტირების და რაღაცის პარტია. სინამდვილეს, ჩემთვის კი არ უთხია მარტო, ამ ხალხისთვის. მე პარლამენტში ვიქნები ხვალდაზეგ და ბატონ სოზარსუბარი ახსნის თავის სიტყვას, რას ნიშნავს ეს ამბავი, არაკაცი რას ნიშნავს. მე და იმას აქვია ბატონ სოზარსუბარ შორის ვის წარსულზე უფრო ადვილი იქნება საუბარი და ასე შემდეგ. ჩვენ ასევე საერთო ნაცნობები გვყავს, მე სვანებს ვიცნობ, ესე კი არ არის. მეზობლები მყავდა სვანები და მყავს. და ვიცი რომ მათი მეგობარია და მაინტერესებს სვანებში როგორ იხსნება 55000 კაცზე, მათ შორის ზოგ სვანზე, ზოგ ზიმერელზე, ზოგ ვიღაცაზე. ადამ 55000 ადამიანზე ასე ლაპარაკი. იმიტომ რომ მე გიორგი ახობაძე შევპირდი, რომ თქვენთან მოდიოდი ეთერში და ამას ვიტყოდი, იმიტომ რომ ადამიანი არის გაბრაზებული, ამერიკაში ცხოვრობს, ჩვენი მხარდამჭერი გიორგი ახობაძე და იმას ხარამე აწუხებს. გესმით? ერთი ეს რომ ასე ვიღაცა მეძახა დეპუტატმა მას და მის პარტიას და მეორე რომ ამერიკაში როგორ შეხედავენ, რომელი ქვეყნის ვინ გაარჩევს სიტყვაზე საქართველოში, გეტყვით დავასრულე კითხვები ასე. კი. საქართველო ვინ გაარჩევს ამერიკაში აზრს? იმაზე რომ საქართველო ასე დროს მთელი ამერიკა რო შეწუხდა. კარგი პოზიცია აქვს თუ სწორი არასწორი პოზიცია აქვს? ჩვენ ხო ძალიან ცუდად გამოვიყურებით. რიგითი ამერიკელის თვალში, რიგითი რუსი, ახლა არაფერი რო არის ის მეტი, როგორ გამოიყურება? და რიგითი ქართველი როგორ გამოიყურება მომავალში? თუ იცის ის რომ აი რუსეთი მასთანაც ისე იქცევა როგორც უკრაინასთან და მაშინ როცა უკრაინას გაუჭირდა ჩვენ ანუ არ დავიკავეთ სათანადო პოზიცია. ანუ ასეთი ამბავი მარტო ვიღაცის რეპუტაციას, თავრობის რეპუტაციას კი არ აზიანებს. ნებისმიერი ქართველის რეპუტაციას აზიანებს, სადაც არ უნდა იყოს ის, როდესაც ჩვენ არ აღმოჩნდები სწორ მხარეს, არ გულშემატკივრობ სწორ იმას აქვია ადამიანებს, ესე რომ ვთქვა. წარმოიდგინეთ, აი ეს პროცესია და გარდა ამისა, ჩვენ შეიძლება დღეს იმას უშვებდეთ,
შანსს, ემა. როგორც 90-იან წლებში დავკარგეთ რაღაც შანსები, იმიტომ რომ არ ვიცოდით, ახლაც იმის გამო რომ სათანადო დროს არ ავყევით მეგობრებს, შეიძლება შანსი დავკარგოთ და ამაზე პასუხად იყო ეს რაღაცა. ჯერა, ხო, მაგრამ არ ვიცი ახლა რა ფორმატში აპირებთ ამ საქმის გარჩევას და ანუ მე როგორც აპირებთ რომ პასუხი მოსთხოვოთ სოზარ სუბარს, თუნდაც სოზარ სუბარს არა, წარმოიდგინეთ ნებისმიერი პოლიტიკოსი საჯარო სივრცეში ნათქვამ სიტყვას უნდა ხსნიდეს. კარგი, მაშინ თქვენ ამიხსენით თქვენი საჯარო სივრცეში ნათქვამი სიტყვა, როდესაც ქართულ ოცნებას უთხარით, რაზე საპასუხოთ, რა მნიშვნელობა ხომ თქვით საჯარო სივრცეში, რაც ჰედლაინების საფუძველი გახდა დღეს ნიუსებისთვის, რომ ხართ წაგებული რუსების მხარეს. ანუ რას ამაზე მეტი ბრალდება, რა უნდა იყოს? აი, რა არგუმენტებით არის თქვენი ეს, არ ვიცი, ბრალდება? ჩემთვის მაგალითად ბრალდება არის ეს რა. არა, ნახეთ. ძალიან მძიმე გამყარებული. ჩემი ყველა საუბარი ეხებოდა არა ვინმე კონკრეტულ ადამიანებს და მე ხაზგასმით, როცა იწყება ჩემი საუბარი. მან ვამბობ, ვის ეხება ეს ამბავი? ეს ეხება პოზიციას. ახლა ნახე, რატო არის ეს პოზიცია თავისი შინაარსით წაგებული რუსეთის მხარეს პოზიცია? პოზიცია, რომელიც დააფიქსირა პრემიერმა ღარიბაშვილმა? პოზიცია, რომლითაც ზოგადად ქართული ოცნება მოძრაობს. ან როგორ შეიძლება ეს იქნას გაგებული? ემა, მე მინდა რომ ზუსტად გამიგოთ, რა ვსაუბრობ. მე არ მინდა რომ ვიღაც ადამიანებს პრორუსები ვეძახო. მე ქართულ ოცნებას პოზიციები დაფიქსირებული მარტო ღარიბაშვილით კი არა აქვს იუნკერების საფლავზე. სხვადასხვა რეზოლუციების დროს აფიქსირებს. იქ დადებითი პოზიციები, სწორი პოზიციები აქვს დაფიქსირებული, გესმით? მაგრამ ნახეთ, ახლა რა ხდება? ჯერ ხო ეს იყო არასწორი, რომ თქვით რომ სანქციებს არ შეუერთდებით, თორემ მთელი სამყარო სანქციების კასკადში აქცევს მოსკოვს. ამას გარდა არ გაუშვით უკრაინული თვითფრინავი დღესაღამოს, რომელსაც ცალკე სკანდალია კიდევ. წარმოიდგინეთ, უკრაინამ დაწერა განცხადება ევროკავშირში შესვლაზე. მის გამო წესებს შეცვლიან დარწმუნებული ვარ ევროკავშირში. როგორც აქამდე იარაღით არავინ არ მოუმარაგებია და უკრაინას ამარაგებენ, ზუსტად ასე, იმიტომ რომ ეს არის დემოკრატიული პროცესი, როცა ერთმანეთს აყვა მთელი საზოგადოება სამყაროში, რუსების წინააღმდეგ. ყველა შეითქვა, ესე რომ ვთქვათ. ჩვენ გამოვდივართ და ვამბობთ, რომ აი ნახეთ, ჩვენ რაღაცა სხვა რამეს ვამბობთ. იმას კი არ ვამბობთ, რომ რუსეთი კარგიაო. ანუ მე არ მინდა მსგავსი რამის დაბრალება, მაგრამ ქმედებებით ვიქცევით სხვანაირად და ამან შეიძლება ხო მასნა ეს პრემიერმა და უმრავლესობამ, ჩვენო პასუხისგებლიანი მთავრობა ვართო და ისე უპასუხისგებლოთ, როგორ წინა ხელისუფლება ვერ მოიქცავ, ვერ გავწირავთო მშვიდობიან მოსახლეობას, ხო? უპასუხისგებლობა მე გეტყვით რა არის ემა? უპასუხისგებლობა რა იქნება? უპასუხისგებლობა იქნება ის, რომ უკრაინას მიიღებენ ევროკავშირში, უკრაინას მიიღებენ ნატოში. და ჩვენ არავის რო არ გავახსენდებით, იმიტომ რომ როცა უკრაინას უჭირდა და როცა მსოფლიო ამ საკითხზე იდგა, ჩვენ რაღაცა სირაქლემას პოზდა ავეჩი. მაგრამ შემოგიწრიალებენ იმ ტანკებს, აგერ რო უყენიათ ხო გორთან 40 კილომეტრში და ნახეთ ემა, რუსეთმა თუ მოიგო ტანკებს, მაშინ მართლა შემოგიწრიალებენ უკრაინამ თუ წააგო, გესმით? საბოლოო ჯამში პუტინი, რომელსაც გაუვა მსოფლიო წესრიგის შეცვლა და საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა, საბოლოო ჯამში ჩვენ არ შემოგვიწრიალებს? საბოლოო ჯამში ხო მართლა უნდა მივიღოთ, გავაკეთოთ არჩევანი? გვინდა ზოგადად სამარცხვინო ცხოვრება მონობაში, თუ შანსი, რომელიც ახლა გაჩნდა, როგორც თავის დროზე გაჩნდა საბჭოთა კავშირის დანგრევის დროს 90-იან წლებში, მაშინდელი პერიოდისგან განსხვავებით, დღეს გამოვიყენოთ. მე დღეს აი რო ბატონი ქადაგიშვილი რო რატო იყო, რომ ქადაგიშვილს უპასუხა ყველაზე მეტად? ქადაგიშვილი 90-იან წლებში პოლიტიკოსი იყო და იმ პასუხისგებლობას ვერ გრძნობს, გესმით? რო 90-იან წლებში რო არასწორი არჩევანი გააკეთეს ბევრი ფოთაშორის და მე წამომაძახა დღეს რაღაც დეზერტირობა თუ რაღაცა ასე შემდეგ, რომელიც თვითონ იცის რომ ტყუილია, გესმით? მართლა თვითონ იცის რომ ტყუილია. ანუ ამაში გულისხმობდა რომ გირჩი გასცემდა ხოლმე შესაბამისი, ხო? და ანუ ასე ის დოკუმენტებს რა ძებს? მე და გუში ხარ გაგვიცნი ერთმანეთ, კოლეგები ვართ. მე და ბატონი რა კახეთში დავდიოდით ერთად და თვითონ სუფრაზე ვყავარ დაპატიჟებული. მე თუ დეზერტირი და რაღაცა ვიყავი, ჩემთან რატო იჯდა? რატო გამაცნო ძალიან კარგი ხალხი სუფრაზე? ძალიან კარგი ხალხი, რომელსაც აი ხვალ რო შევხვდები, იმ ხალხმა რა უნდა იფიქროს? ეს არის ჩემი აზრით პრობლემა, რომ მათ მე შერეშალეთ ნაციონალურ მოძრაობაში. და მგონია რომ ეს უნდა დავამთავროთ. ხო, მოგადახეს კიდევაც თქვენი პრეზიდენტიო და ახლა უკვე ოცნებისთვის. არა, მაგას ვერ მომაძახებენ. მიხეილ სააკაშვილი თქვენი პრეზიდენტი. არა, მე მაგას ვერ მომაძახებენ. ჩემი აზრით წააგო ბატონმა სოზარ სუბარმაც ეს ამბავი და ამას ყველა დაინახავს ცოტა ხანში, როცა ეს პრობლემა იქნება. და ბატონ ირაკლი ქადაგიშვილსაც ეს არეკადრებოდა, ჩემთვის რაღაცის წამოძახება. იმიტომ რომ კრიტიკა ადამიანები ვართ. მე ხშირად ვაკრიტიკებ ქართულ ოცნებას და მადლობას ხშირად მომიხდია, რომ ისინი კრიტიკას ადამიანურად იტანენ, იმიტომ რომ იციან, რომ მე მართლა ოპოზიციონერი ვარ და მართლა ვაკრიტიკებ. შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ, მართლა ვაკრიტიკებ. და ახლა იმის გამო, რომ სტრატეგია ქონდათ, რომ არ მელაპარაკა, აქეთ მომაყენეს შეურაცხყოფა. და მე არ დამიმსახურებია.
შეიძლება ვიღაცა იმსახურებს პარლამენტში, მაგრამ მე არ დამიმსახურებია და ყველა ქართული ოცნების დეპუტატს, რომელიც გავს კამპანიაში აყვება ვინმეს, მე ინდივიდუალურად მივალ. ყველანაირი გზებით და ვკითხავ, რატო იქცევა ეგრე? ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ. მე ამ ქვეყანას წასვლას არ ვაპირებ. თქვენი ვერსია გაქვთ? ამ ქვეყანიდან წასვლას არ ვაპირებ. ყველანი ვიქნებით პოლიტიკაში ან ამ ქვეყანაში. და ზოგადად არ შეიძლება მსგავსი რაღაცა დავიწყო. ხო, მაგრამ ახლა არ არის ამის დრო, ხო, თან ხვდებით იაგო ამაზე, ურთიერთ დაპირისპირებებს და კინკლაობის დრო ახლა არ არის. ახლა ჩვენ უნდა დავაფიქსიროთ ღირსეული ერთიანი პოზიცია, რომ არ დარჩეს თუნდაც არც უკრაინას და არც დასავლეთს. აი, რაშუაზე, ჩემთან რაშუაზეა, კაცო. მე ხო მეკითხები დღეს ბიუროს რატო ჩქულობი? კი ბატონო. იმიტომ რომ ღირსეული პოზიცია დაფიქსირებულიყო. მაგრამ, ანუ, რო არ მაცალეს ლაპარაკი. ანუ, ზოგადად როგორც წამოვიდნენ და შეურაცხყოფები მაყენეს. ანუ ეს ხო არაფერ შუაში არ არის, ანუ მე ხო არ მევალება, იმიტომ რომ უკრაინაში რაღაც ხდება, რომ ეს ავიტანო, ამით უკრაინელ ხალხს ხომ მე ხო არ ეშველება. ანუ ფიზიკურად ხო სხვანაირი ბრძოლაა მართლა საჭირო. უკრაინელ ხალხს კი არა, ჩვენ ქართველი ხალხი არ გამოურჩეთ მსოფლიოს. ქართული ოცნების ამ პოლიტიკის გამო. ჩემი ამოცანა ეს არის, მაგიტო ვიყავი გაბრაზებული და ნუ აი ძალიან არ მომწონს საკუთარი თავი, როცა ვბრაზდები, მაგრამ ნუ რა გავაკეთე? გავიგე, მაგრამ ნუ კიდევ აი რის გაკეთებას აპირებთ ოპოზიცია თქვენ კონკრეტულად გირჩი, რომ მსოფლიოს ამ ვითარებაში არ გამოვჩერთ მხედველობიდან. ჩემი აზრით გირჩმა გირჩის გასაკეთებელი არ არის, რომ მხედველობიდან არ გამოვჩერთ. ჩვენ საქმეს ვაკეთებთ. ჩემი აზრით ჩვენი ამოცანა არის საქართველოს თავრობა მოვიყვანოთ რამენაირად ინფორმაციაში, რომ სხვანაირად შეხედონ სიტუაციას, სხვანაირად შეხედონ ბევრი თვალსაზრისით. მათ არ ვიცი, შეიძლება ობიექტური შიშები აქვთ. განასაშიში არ არის პუტინი და განაჩვენ არ ცხოვრობთ საშის სიტუაციაში, მაგრამ როცა სოფლიო სხვაგან წავა და შენ იმ სოფლიოსთან ერთად არ იქნები და იქნები ან ისეთი აი უაზროდ ნეიტრალური, ან ისეთი ნეიტრალური, რომ მოგაწებებენ, რომ მეორე მხარეს იყავი. შეიძლება შენ საერთოდ არ გინდოდა ეს. მაგრამ ისე მოგეწებება, ანუ იმდენად არაფერი არ იყავი და არსად არ იყავი და იმდენად უაზროდ იქცეოდი. მე მინდა რომ ზოგადად ჩვენ ამას გადავრჩეთ. და რაც შემიძლია ვაკეთებ. დღესაც რა ვიჩხუბე ფაქტობრივად, როცა დავინახე რომ საფრთხის ქვეშ დგას რაღაცა ღირებულებები, მართლა ღირებულებები, რომლის გამო შეიძლება ევროპაში მივიღონ, თორე არც იმის გამო რომ მაგარი ქვეყანა ვართ, არც იმის გამო რომ დიდრები ვართ, არც იმის გამო რომ ქართველები ვართ, არც იმის გამო რაღაცა ვართ, არ მიგვიღები. უნდა მიგვიღონ ახლა მართლა დგება მომენტი. როდესაც ისეთი შანსიც კი შეიძლება მივიღოთ, რაც არ დაგვიმსახურებია. და მე არ მინდა რომ ვინმეს გამო, იქნება ეს ქართული ოცნება, იქნება ეს ნაციონალური მოძრაობა. და ამიტომ გეკითხეთ, ხო, ვიცი რომ სხდომაა პარლამენტში. აი თქვენს წილად რის გაკეთებას აპირებთ? აპირებთ ხო თუ არა რომ მაგალითად იგივე მოუწოდოთ თავრო ხელისუფლებას, მართველ გუნდს, რომ რაღაცნაირად ცოტა ხნით მაინც ვიდრე ეს პოლიტიკური, ვიდრე ეს უკრაინის კრიზისი გადაივლის, გარკვეული მორატორიუმი გამოაცხადოთ რა. რაზე? პოლიტიკურ კინკლაობაზე და დაპირისპირებაზე. არა, ჩემი აზრით სხვანაირად არის, მე მგონი, საქმე. პოლიტიკური მორატორიუმზე კი არ არის, ქართულ ხოცებს და ნაცებს ჩვენ ვერ შევარიგებთ ესე მარტივად. მაგრამ კონკრეტული პოზიციაა გამოსახატი საქართველოს მთავრობის მხრიდან. კონკრეტული პოზიცია. მაგალითად, თუ გვინდა თუ არა, მართლა უნდა დავაფიქსიროთ, საით ვართ. ხო იძახთა თავის დროზე ბატონი ვიძინაევანიშვილი შუა უნდა გაიკრიფოს. აი შუა გაიკრიფა. შეიძლება ჩვენ ძალიან არ გვინდოდა პოზიციის დაფიქსირება, მაგრამ ან დასავლეთია, ან რუსეთი. ეგრე მოხდა. ეგრე დაჯდა. ჩვენ კი არ გვინდოდა. ეგრე მოხდა. და შესაბამისად ჩვენ გადაწყვეტილება გვაქვს ვისაღები საითკენ ვართ. გესმით, ანუ შეიძლება რთულია ეს გადაწყვეტილება, შეიძლება მოგწონს ან არ მოგწონს, მაგრამ ნებისმიერი თავის შეკავება ყოლყმანი ამ გადაწყვეტილებაზე ახლა უკვე არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ მართლა შეიძლება ცალკე დავრჩეთ და მართლა შეიძლება უკრაინა ცალკე წავიდეს. და მე მგონია რომ ეს არჩევანი ძალიან მარტივია და შეუძლებელია ეს. ახლა თუ ფიქრობ მართლა რაღაცას, რაღაც დროს უთმობ საკუთარს ამ ქვეყანაზე ფიქს, ამას მიხვდები მარტივად ჩემი აზრით.